Eurocaușirisken, Bolodrevisken, Moloba, Șehșira, Saubro, Tam Temaze, Tuncais, Mosalodneri, Caris, Sustat, At Dreshi, Garte, Bat, Snobir, Mirev, Stuara, Sakartvelos, Candidat, Status, Amgerat, Chuanist, Umari, Gahlaut, Tengis, Tevzadze, Reforme, Vista, Kulevis, Gupis, Armomat, Ganelida, Mastan, Ertat, Visaubret, Ratom, Undaut, Quad, Sabjotat, Arsulze, Sabolo, Duari, Da, Ratom, Undaut, Avidet, Xadet, Riauret, Chuaniat, Giliaris, Eurocaușirisi. Salmăbit, Madlova mi-a gătit imisat stromirul, gădat se mașimona ceilalobas, ratom euro ca ușirit. Când am ascuns da ca ușirit, vicirom, putem vicirom, să zugadoebisa, dar mumat genlips, da, ați nopt informația, tu rasic etefs, pirdeba, euro ca ușirit și gați eurieneba, sakartolos. Mindarom, ai amaze visaubrot. Ra arguac sahla, da, raguic neba euro ca ușirit și gați eurieneba, șeptec. Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Დიახ, რეფორმების და კვლევის ჯგუფი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად აქტიურად, ასე ვთქვათ, ატარებს კამპანიას შენ ევროკავშირში და ჩვენ მოსახლეობას ვესაუბრებით იმაზე, რომ ქართველებს და ევროპელებს, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოს მოქალაქეებს გვაქვს საერთო ღირებულებები, ღირებულებები, რომელიც დაფუძნებულია ტრადიციაზე, დემოკრატიზაციაზე, ოჯახის პატივის თემაზე. Da, ჩვენ ევროკავშირი ჭირდება იმისათვის, რათა უზრუნველყოფილი იყოს ის ძირითადი უფლებები და პრინციპები, ის უფლებათაც ქართული საზოგადოებაც არის შეთანხმებული. Საქართველოს მოსახლეობის 85% ემხრობა და მხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. Ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას გაცნობიერებული აქვს თუ რისთვის ჭირდება ევროკავშირი. Ეს არ არის რაღაცა 50%, ან უფრო დაბალი მაჩვენებელი. Როცა ჩვენ ვსაუბრობთ 85% ამ მაჩვენებელზე, იმ პირობებში, როდესაც რუსეთი მართველი პოლიტიკური პარტია ესე შავ კამპანიას, ანტიევროპულ კამპანიას ატარებდა და ატარებს და ჩვენ ვიცით როგორ მუშაობს დეზინფორმაცია, fake news-ები და ასე შემდეგ, მიუხედავად ამ ყველაფერსა, საქართველოს მოსახლეობის 85% უჭერს ხარს და მინდა გითხრათ, რომ ეს არის სიმართლე. ყოველი 10 საქართველოს მოქალაქიდან ვინც ჩვენ ხვდებოდა და ჩვენ ჯამში შენ ევროკავშირში კამპანიის ფარგლებში შევხვდით 4000-ზე მეტ საქართველოს მოქალაქეს, სწორედაც 10-დან 8 ადამიანი იყო ჩამოყალიბებული მკაფიოდ საკუთარ პოზიციაში. Და საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირში სჭირდებათ იმისათვის, რომ იყოს უფრო მეტი კეთილდღეობა, უზრუნველყოფილი იყოს ადამიანები სოციალურად და ეკონომიურად და ძალიან მარტივია, ძალიან ბევრი ადამიანი გვეუბნებოდა, რომ მისი შვილი, მისი ოჯახის წევრი, ან ის ადამიანი, რომელთან ერთადაც გაიზარდა მეზობელი, ბავშვობის მეგობარი თუ ასე შემდეგ, წასულია ემიგრაციაში და მათი მოტივაცია არის ის, რომ ეს ადამიანები დაბრუნდნენ და მხოლოდ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების შემდეგ არის დიდი შანსი და შესაძლებლობა, რომ ემიგრაციის ნაწილი დაბრუნდეს, რადგან ის იკეთებს, რაც ევროპის სახელმწიფოებში ქართველებს აქვს, მათ შორის შრომითი სიკეთეები, სოციალური და ეკონომიკური სიკეთეები, განაწილდება უკვე ადამიანებზე საქართველოში და გაცნობიერებული აქვს, რომ საქართველოში ის სიმდიდრე, რომელიც ამ ქვეყანას და ჩვენს ქვეყანას აქვს, არ განაწილდება მხოლოდ ელიტაზე და უჭირო ჯგუფზე, არამედ ეს განაწილდება მთლიანად ყველაზე მთელ საქართველოზე, მიუხედავად მათი საცხოვრებელი ადგილისა თუ მუნიციპალიტეტის. Să își însăcăm. Dacă ne gândim din ele, copilul este mazăre cu niște sătulă băsta, dar spune că ce vizile ați trăit rom, să cătuiesc măsăcile oba, ce am ucali pe bulia, imașii turistii ce vedea, măsă eurocaușii ce gătesc, iar nepa, dar rasele lor de pe eurocaușii. Deh, rătmo unde așchiere tu sau brot chomel, cu un seterșit arest umar sus sau brias peros expert epziri tădat imastan dacă așchiere biturariș, rugurariș mod să strige boli jandat cu ismi martule ba saban cu mi martule ba zogadat economica euro ca așchirși dar asig etebs mi reben sacartolos mukala kebi umșim tovași tu cu un cuvânt gâhde ba euro ca așchiriș euri tumța acamde arariș mart evig zaga sauleli acamde guax șase strule beli cerki de vistormeti rocomen recomandația romelzeț. Ertism hriu, heli supleba, am kice de rom, a și a srula recomandație, bidit cilat, mi-o resm hriu, ke, nahe ce de gisrom, a pacti urat gadmu ina, sua i-am schradat k mașim recomandație, bi și usrule pe manat ilma. Rag za unda ga iaro sa cartelom, ra unda ga etete simisa tu srom, ce un hir se uliat geli davi ca ot euro ca ușir și zalia și rat oam bot holmerom, etguari panjara mokca, ucraina și mim dinare movlene ma, da roma ar fi hotărât să dragă
მსარგებელში, ასე ვთქვათ, შევარდნილი ქვეყანა ევროკავშირში და რეალურად ვიმსახურებდეთ ამას. Რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? Რა ცვლილებები არის საჭირო? Მოკლევადიან პერსპექტივებზე რომ ვისაუბროთ, უბრალოდ რომ დავამტკიცოთ, რომ ამ სტატუსს იმსახურებთ. პირველში ჯერჯერობით მნიშვნელოვანია ჩვენ გადავდგათ და ევროპამდე ევროკავშირმა გადადგას აუცილებელი ნაბიჯი, რასაც საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსის მიღება ქვია. Კანდიდატის სტატუსის მიღება ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე არის აუცილებელი პირობა. Ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს 9 დათხმა და 100-ზე მეტი, 100-ზე მეტი შესაძლებელი დავალება პუნქტი, რომელიც ევროკავშირმა და ევროკომისიამ უხრწნელად ჩვენ ასე ვთქვათ დაგვავა. Ეს რატომაც შესაძლებლად არის ავალდება. გამორიცხულია და თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, გამორიცხულია რომ ამ 9 დათხმის შესრულების გარეშე ისე როგორც არ შევასრულეთ 12 პუნქტის ძირითადი ნაწილი 12 პუნქტიდან ამ 9 დათხმის შესრულების გარეშე რომელიმე რაიმე შანსი არსებობს რომ საქართველოს გახდეს ევროკავშირი. ევროკავშირის წევრი. 9 დათხმის შესრულებლად იქნება სავალდებულო და ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ აქტიურად და თქვა საქართველოს მედიის როლი და თქვენ ძალიან კარგია რომ ამ თემას აშუქებთ და რა თქმა უნდა ეს აქტუალურია და ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა ახლა უახლოეს საქართველოს ისტორიაში. ამ თემის გაშუქება და კონტროლი, ზედამხედველობა ხელისუფლების არჩევნებამდე, რათა მან არ გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც დააზიანებს საქართველოს ევროინტეგრაციის გზას. ეს ერთი. მეორე, უნდა მოხდეს ზედამხედველობა და ზეწოლა, როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე საერთაშორისო პარტნიორებისგან, ეს იქნება ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი თუ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს ლიდერები. Unda muhte zecola ხელისუფლებაზე რომ მან შეასრულოს ის 9 დათხმა რაც 9 დათხმას ჩვენ გვაქვს. Მესამე და მნიშვნელოვანი საკითხი. ამ 9 დათხმის ერთ-ერთი პუნქტი არის არჩევნები. Და არჩევნებზე ასევე მიგმულია რამოდენიმე სხვა პუნქტი, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს და ჩემი აზრით ეს იქნება ყველაზე დიდი გამოწვევა საქართველოსთვის 24 წლის არჩევნებში. 24 წლის არჩევნები შვიდობიან გარემოში ჩატარდება, რათა უზრუნველყოფილიყოს ის პრინციპები, რაც საბოლოო ჯამში მისცემ საერთაშორისო და ადგილობრივ საზოგადოებას არჩევნების სამართლიანად გამჭვირვალე და თავისუფალად ჩატარების შესაძლებლობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ასევე აუცილებელი და აქტუალურია. ჩვენ საუბრობდეთ სასამართლოს და მასაჯულებაზე და ძალიან მნიშვნელოვანია დეოლიგარქიზაციის საკითხი და დეპოლარიზების საკითხი. ეს საკითხები აუცილებელია და მიგულია პირდაპირ არჩევნებზე. მინდა გითხრათ, რომ ოლიგარქიული მართველობის სისტემით და ასევე იმპოლარიზებით, რომელიც პოლარიზება საზოგადოებაში არსებობს და მათ შორის პოლიტიკურ ელიტებს შორის, ამ პოლარიზებით, ამ საარჩევნო სისტემით და ამ ასე ვთქვათ პოლიტიკური სისტემით ევროკავშირში ჩვენ არავინ არ მიგვიწევს. ამიტომ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს გასაწევი და ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ კუთხით ექნება როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, ასევე მედიასაც. დიახ, ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისგებლობა. თითოეულ ჩვენგანს და აქ არ არის საუბარი მხოლოდ ჩემზე როგორც რეფორმების და კვლევის ჯგუფის წევრზე, ან თქვენზე როგორც ჟურნალისტზე. არა, აქ არის საუბარი თითოეულ საქართველოს მოქალაქეზე. დღეს ჩვენ გვაქვს ისტორიული შანსი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს იღბალზე არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ამ სამართლებრივ და პოლიტიკურ კონტექსტზე. გასაგებია, რომ უკრაინის გამო ჩვენ გაგვეხსნა ეს შესაძლებლობა და ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უკრაინელებს და მათ გმირულ, ასე ვთქვათ, და თავგანწირულ ბრძოლას საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის, მაგრამ ეს ომიც მალე დასრულდება, მე ღმათ ვარ დარწმუნებული, და დასრულდება უკრაინელების გამარჯვებით და დასრულების შემდეგ იქნება სხვა რეალობა, სხვა პოლიტიკური და სამართლებრივი კონტექსტი და საერთაშორისო და გეოპოლიტიკური კონტექსტი, რა თქმა უნდა. ახლიდან გამომდინარე, ჩვენ ეს ფანჯარა, ეს მცირე დრო რაც გვაქვს და ეს ამგონია 24 წელს დიდად გადაწდეს, უნდა გამოვიყენოთ, ძირეული რეფორმებით, ნამდვილი ცვლილებებით და სამართლიანი არჩევნების ჩატარებით. ამაში ძალიან დიდი პასუხისგებლობა როგორც უკვე თქვი გვექნება ჩვენ, ვინაიდან ჩვენ უნდა გაუწიოთ ზედამხედველობა და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მაკონტროლების როლი უნდა შევასრულოთ ხელისუფლების მიმართ. ერთადერთი, ვისაც შეუძლია ამის განხორციელება და ვისი ნებაც უნდა იყოს, ეს არის მართველი პოლიტიკური პარტია. გამორიცხულია ახლა მართველი პოლიტიკური პარტიის ნების გარეშე მართსაჯულებას შეიცვალოს რამე, გამორიცხულია მართველი პოლიტიკური პარტიის ნების გარეშე ანტიკორუფციულმა ბიუროვი მუშაოს ეფექტურად, ან გამორიცხულია მართველი პოლიტიკური პარტიის ნების გარეშე ჩატარდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები.
Deh, kide verti sakitxi romelits romlis shesakhebats tkveni shepaseba ari saintereso zalyan. Es aris Viktor Orbanis gantsxadeba Ukrainastan dakavshirebit, Ukrainis Evrokavshirshi gatsevrianebaze molaparakebebis daatsqeba ar ghirso, radgan ar gvaqs pasuxi ra ikneba shedegi. Ai am gantsxadebam ragatsnairat echkesh daaqena, radgan ertad ganixileba realurat Ukraina საქართველოს შესახებ გადაწყვეტილება თითქოს და დააყენა ეჭქვეს ის გახდება თუ არა საქართველოს ევროკავშირის წევრი. Რა თქმა უნდა არსებობს მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით რომ შეიძლება ეს დაიყოს შემდგომში და ცალ-ცალკე ქვეყნებად გავიდნენ, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ორბანი რომელიც აქამდე საქართველოს მეგობრად ასაღებდა თავს და ხაზგასმით ამბობდა იმას რომ მისი ურყევი მხარდაჭერა ექნებოდა საქართველოს ევროკავშირში გაწევრი როგორ შეაფასებდით ამ განცხადებას და რა საფრთხეებს შეიძლება ქმნიდეს ის? Მე მინდა გითხრათ რომ პირველ რიგში ჩვენ ვერ განვიხილავთ ცალ-ცალკე იმ შემთხვევაში თუ უკრაინასთან დაკავშირებით არ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, ჩათვალეთ რომ საქართველოს საკითხიც არ იქნება განხილული, ვინაიდან აი ასე ვთქვათ უკრაინა და მოლდოვა გახდა ჩვენ შემთხვევაში ლოკომოტივი. რაც შეეხება ორბანის პოზიციას, ორბანი ამ მიმართულებით ძალიან ცუდ როლს ასრულებს. ის ჩვენ ვიცით რომ ბლოკავს ყველა იმ შესაძრო დახმარებას და აჭიანურებს და ბარიერებს ქმნის იმ დახმარებებს, რომელიც შეიძლება რუსეთის უკრაინის მიმართ ხორციელდებოდეს. საბოლოო ჯამში ევროპაში მშვიდობის დამყარების წინააღმდეგი არის ერთადერთი სახელმწიფო, ეს არის უნგრეთი, რომელიც არ ეხმარება ღიად და გამჭვირვალედ უკრაინას და ცდილობს რომ ყველანაირად შეაფერხოს უკრაინის ევროინტეგრაცია. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვეძლო ამ პროცესში მიგვეღო მონაწილეობა და დადებითი როლი შეგვეცვლებით. ვინაიდან ქართული ოცნება თუ გვეუბნება რომ ჩვენ უნგრეთი ჩვენი მეგობარი სახელმწიფოა და ორბანი რომელიც არის უნგრეთის პრეზიდენტი არის ქართველი ხალხის და საქართველოს მეგობარი, მათ შეეძლოთ და ქართულ ხელისუფლებას შეუძლია შუამავლის როლიც ითამაშოს და მან განახორციელოს და გადადგას ის ნაბიჯები რომ პოლიტიკურად გამოჩნდეს რომ საქართველოს ამ საკითხში მაინც არის უკრაინის მხარდაჭერა, რომ აი უკრაინის დაბლოკვა ეხლა დაბლოკავს საქართველოსაც, მოლდოვასაც და სხვა ასე თქვა და ბარიერებს გამოიწვევს ევროინტეგრაციის გზას. და მესამე, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ევროკავშირს და ევროპის ლიდერებს, სახელმწიფო და ლიდერებს აქვს ძალიან ბევრი მექანიზმი იმისათვის, რომ ორბანზე მოახდინონ პოლიტიკური ზეწვა. მათ შორის ეს შეიძლება იყოს დამოკიდებული ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით. ფინანსური საკითხები, ანუ ის სახსრები და თანხები, რომელიც ბიუჯეტიდან ევროკავშირი ასე ვთქვათ ანაწილებს სახელმწიფოებს. ამ თანხების შეფერხებამ და დაბლოკვამ შეიძლება შეაცვლოს ორბანს საკუთარი გადაწყვეტილება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი, რომ ევროკავშირი ითვალისწინებს და იზიარებს თანაბარ წონადობას და თანაბარ უფლებიანობას ევროკავშირის წევრ სახელმწიფოთა შორის და მე არ გამოვრიცხავ რომ ორბანს თუ მან ის გააგრძელებს ესეთი რადიკალიზაციას და ამ პოზიციის პოზიციებს არ დათმოს და ესე გააგრძელებს რომ დაბლოკოს უკრაინა და არამხოლოდ ევროინტეგრაციის გზაზე, არამედ მათ მიმართ განხორციელებული საფრთხეები, შეიძლება უნგრეთს ეკვა სახელმწიფოს თვითონ ევროკავშირში პრობლემა და ამ სახელმწიფოსთან დაკავშირებით გაჩნდეს სხვადასხვა ამ პრობლემის გადაჭრის გზებთან დაკავშირებით გაჩნდეს სხვადასხვა მეთოდი და გზა თუ როგორ გადაიჭრას უნგრეთის საკითხი. პირველ რიგში მე მგონია რომ ფინანსური და ეკონომიკური ბერკეტების გამოყენებით ევროკავშირი საწ ყველა რესურსი რათა მათ მოახდინონ ორბანზე ზემოქმედება. დანარჩენ დროს ჩემი აზრით ორბანიც თავისუფლად ვაჭრობს იმ ფინანსებზე რომელიც აქამდეა დაბლოკილი მის მიმართ და შეიძლება ამას ითხოვს რომ ის თანხები რომელიც დაბლოკილია და ევროკავშირი და უნგრეთს ეკუთვნის ამ თანხების ათვისება უნდა და დაბრუნება. საბოლოო ჯამში დრო ისეთი მცირეა, მე არ მგონია რომ ევროკავშირმა ეს ჩემი პროგნოზია რა თქმა უნდა ამას 100% ვერ ვიტყვით, მაგრამ არ მგონია რომ ევროკავშირმა უარი თქვას 14-15 დეკემბერს გამოაცხადოს უკრაინასთან, მოლდოვასთან და საქართველოსთან დაკავშირებით საკუთარი გადაწყვეტილებები. ასევე მე არ მგონია რომ ეს იქნება ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნიშანი და უკან დახევა რუსეთთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიცით ერთ-ერთ
ერთი სახელმწიფო, რომელიც ხიადამოს საქართველოს, მოლდოვა და უკრაინა უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, ეს არის რუსეთი და ფაქტურად თუ ევროკავშირი ვერ გადადგა რაღაც წინ ამ მიმართულებით, ეს იქნება რუსეთის დიდი გამარჯვება. შეიძლება რუსეთი ვერ აღწევდეს გამარჯვებას ფრონტის ხაზზე და აღმოსავლეთ უკრაინაში, სადაც ის ფიზიკურად თავისი შეარაღებული ძალებით იბრძვის, მაგრამ ეს იქნება ძალიან დიდი პოლიტიკური გამარჯვება, რის გამოც და რის საფუძველზე ზოგადად რუსეთი იწყებს ხოლმე სამეზობლოში ომს. ეს იქნება მათი წახალისება, იმიტომ რომ გასაგებია, რომ სამხედრო შედეგებს ისინი ვერ აღწევენ, მაგრამ პოლიტიკური შედეგის მიღწევა აუცილებლად ჩაითვლება და რუსეთი ამას შეფუთავს როგორც პოლიტიკურ გამარჯვებას. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ და ამაში ხმათვარ დაწყებული, რომ ევროპა და ევროკავშირი ამ მიმართულებით უკრაინასთან დაკავშირებით არ დაუშვებს უკან დახევას. რაც ეხება საქართველოს, საქართველოსთან მიმართებაში ვთქვით, რომ ჩვენ ესე თქვა როგორც დადებით რეკომენდაცია მივიღეთ ნაწილობრივ შესრულებულ 12 პუნქტზე, ასე აღარავინ გადაგვიყვანს მოლაპარაკების ეტაპზე. მოლაპარაკების ეტაპზე სახელმწიფოები გადადიან რეალურად იმ ცვლილებებით, რაც ცვლილებები 9 დათხოვში არის გაწერილი. Დიახ, ისევ ორბანის თემას რომ დაუბრუნდეთ, აი თქვენ ახსენეთ, რომ არ დაიხევს ევროკავშირი უკან და ამას მისი პოზიცია იქნება მტკიცე, რადგან სრულიად გასაგებია მსოფლიო წესრიგში, ან რა ცვლილებებს შეიტანს ამ შემთხვევაში ევროკავშირის უკან დახევა უკრაინასთან მიმართებაში, და ევროკავშირს კიდევ ერთი ძალიან კარგი ბერკეტი აქვს, ეს არის ხმის უფლების ჩამორთმევა. თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაინც მგონია, რომ რაღაც ეს ყველაფერი არის ვაჭრობის საგანი და ორბანი თავის პოზიციას გარკვეული სიკეთეების ხარჯზე დათმობს, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ევროკავშირი და ევროპა პოლიტიკურ სანქციებამდე არ მის მიწერი ჩამოთვლა, ან ევროკავშირის გარიცხვასთან დაწყებული კონსულტაციები და ასე შემდეგ, ანუ პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე არ მივა ეს საკითხი და ევროკავშირის შემოიფარგლება და ეს საკმარისი იქნება, მათ შორის ეს იქნება ფინანსური სანქციები. სანქცია შეიძლება დავაკეთოს, სანქცია არ არის, გააჭიანოს, დაბლოკოს, ან ზედმეტი ბიუროკრატია შექმნას ეკონომიკურ სიკეთეებზე, რომელსაც ევროკავშირი ანაწილებს და უნაწილებს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ფინანსური ზეწოლის ბერკეტი იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ორბანმა გადაწყვეტილება შეიცვალოს. თუ ეს გადაწყვეტილება მას აქვს, შესაძლოა ის ამ მიმართულებით თვითონ იყენებდეს იმ დაბლოკილი თანხების, ასე ვთქვათ, დაბრუნებისთვის, რომელიც აქამდე აქვს უკვე ევროკავშირს, და თუ ავსტები 10 მილიარდ ევროზეა საუბარი საბოლოო ჯამში, რაც ძალიან დიდი თანხაა, მათ შორის უნგრეთისთვის. აქედან გამომდინარე, ეს საკითხები მე არ მგონია, რომ მივიდეს პოლიტიკურ სანქციებამდე და ესეთი მძიმე პოლიტიკური გადაწყვეტილებამდე. ესეთ პოლიტიკურ მძიმე გადაწყვეტილებამდე თუ მივიდა საკითხი, ეს იმას ნიშნავს, რომ უკრაინის თემა გადაიდო. ავტომატურად ნიშნავს უკრაინის თემა. ამიტომ რომ ხანგრძლივი პროცესია ეს გაცილება. რა თქმა უნდა და მეორე უკვე რადიკალურად შეიცვლება გეოპოლიტიკური ვითარებაც და გეოპოლიტიკური კონტექსტიც. ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ ანუ აღმოსავლეთ ევროპაში რუსეთი იმარჯვებს საკუთარი გავლენებით, რასაც კიდევ ერთხელ გამეორდები და ვფიქრობ, რომ არ დაუშვებს ევროპაში. ევროკავშირი, რომელმაც საკმაოდ დიდი რესურსი გაიღო დღემდე იმისათვის, რომ უკრაინას შეენარჩუნებინა ის პოზიციები, რომელიც დღეს აქვს, და ჩვენ გვახსოვს, რომ ის დაწყების დღეები, როდესაც საზოგადოების დიდი ნაწილი ამბობდა, რომ უკრაინა ამას ვერ გაუძლებდა და ტრიალებდა ერთგვარი მითი რუსეთის უძლეველობასთან დაკავშირებით, მაგრამ რეალურად ვნახეთ, რომ დღესდღეობით დრონები დაფრინავენ მოსკოვის თავზეც კი. მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და დაგემშვიდობებით. ნახვამდის, იმედია გადაწყვეტილება იქნება დადებითი ჩვენი ქვეყნისთვის და სასიკეთო. ნახვამდის. ვისურვებ, რომ დადებითი იყოს გადაწყვეტილება და ვისურვებ, რომ ჩვენმა ხალხმა, რომელიც იმსახურებს, რომ იყოს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მოქალაქეები, ვისურვებ, რომ ჩვენ მალე გადავალთ მოლაპარაკებებს, ვისურვებ, რომ მალე გადავიდეთ მოლაპარაკების ეტაპზე. დიდი მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ გამეორდებით
media, jurnalistii, samokhalako sazogadoebis aktiuri tsevrebi, vart mtavari mebairakhterebi, mtavari metrosheebi, imisatvis rom sakartvelo daitsvas Evrokavshirshi gatsevrianebis ideis, ase vtkvat, mishnoloba da chven amimartulebit zalyan beuri gvekneba samushao. Madloba moqveluis. Akve sanam davasrulep, unda vtkva rom me aktiurat vadevneb tkvens kampanias regionebshi tvals da qvelaze metat rats mahareps ეს არის სხვადასხვა ასაკის საზოგადოება, რომელიც ერთხმათ ევროკავშირში გაწევრიანებას უჭერს მხარს და კი ეს ხალხი ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი და ყველაზე ასაკოვანი რესპონდენტები, ვინც ყავთ ხოლმე ესეთ დროს, ვინც საუბრობენ ამ საკითხებთან დაკავშირებით, მინდა რომ თითოეულმა მათგანმა იგრძნოს ისეთ მოკლე ვადებში მოხდეს ეს ყველაფერი, რომ თითოეულმა მათგანმა იგრძნოს ის სიკეთეები, რომელსაც ახლავს საუბრობთ. Mă întreb dacă e de vârf. Mă întreb dacă e de vârf.